მოგესალმებით, ეთერშია რადიო თავისუფლების ყოველდღიური პროგრამა საუბარი თავისუფლებაზე. ეს გადაცემა მიმყავს მე გოგი გვახარეას. ბლოგერი პუბლიცისტი ლევან გახელაძე არის დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი, ლევან გვარამაძე არის დღევანდელი გადაცემის ხმის რეჟისორი. ყოველი წლის 23 აგვისტოს ევროპაში ნაციზმისა და სტალინიზმის მსხვერპლთა ხსოვნის დღე აღინიშნება. გაგახსენებთ, რომ ამ დღეს 1929 წელს ხელი მოეწერა ეგრეთ წოდებულ მოლოტოვ-რიბენტროპის პაქტს. ჯიმშე რეხვიაშვილი მუშაობს ამ თემაზე და მისი მასალა ცოტა ხანში გამოქვეყნდება ჩვენს ვებგვერდზე. ჯიმშე რეხვიაშვილის სიუჟეტში რამდენადაც ვიცი საუბარი არის ამ თარიღის მნიშვნელობაზეც და ალბათ უფრო მეტად ჯიმი ალბათ უფრო მეტად გვიამბობს თუ რა მოხდა 1929 წელს და რატომ გახდა საჭირო ეგრეთ წოდებული მოლოტოვ-რიბენტროპის პაქტი საბჭოთა კავშირისთვის და ნაცისტური გერმანიისთვის. მაგრამ მე პირადად სხვა რამ მაინტერესებს. 2008 წელს აღადგინეს, უბრალოდ 2008 წელს ვაცლავ ჰაველი გამოვიდა ინიციატივით, ჰაველი და მისი მეგობრები, რომ აღინიშნოს ეს დღე. და ევროპის პარლამენტმა 2009 წლიდან დაიწყო ამ დღის აღნიშვნა. ამიტომ ეს დღე 23 აგვისტო უფრო ევროპის დღედ ითვლება და ამ დღეს საქართველოშიც აღნიშნავენ. ლევანს პირველ რიგში მადლობა, რომ მოვიდა ჩვენთან სტუდიაში. რაღაცნაირად მოხდა დამთხოვა ანგელა მერკელის ვიზიტი და ეს დღე დაემთხვა ერთმანეთს. არ ვიცი რამდენად მნიშვნელოვანია, რატომ შეგვიძლია თუ არა ამ დამთხოვაზე ვისაუბროთ საერთოდ. გერმანიის კანცლერი მერკელი ჩამოდის საქართველოში, მაშინ, როდესაც ქართულმა საზოგადოებამ წესით ნაციზმისა და სტალინიზმის მსხვერპლთა ხსოვნის დღე უნდა აღნიშნოს. მანამდე ხვდება პუტინს. ეჭვიანი ადამიანებისთვის, განსაკუთრებით მათთვის, ვისაც არ მოწონს მერკელის პოლიტიკა, ეს დამთხოვა არ არის მხოლოდ დამთხოვა, შეიძლება ასე ითქვას. არ ვიცი რამდენად ხარ ეჭვიანი, მაგრამ რამდენად მნიშვნელოვანია ეს დღე ჩვენთვის, ქართული საზოგადოებისთვის, აი ამაზე მინდა რომ ვისაუბროთ. რა თქმა უნდა, ესე იგი, რაც შეეხება ალუზიას იქ. მე მაინც ასეთი ეჭვიანი არ ვიქნებოდი. თანამედროვეობას აქვს თავისი არსებობს პოლიტიკური პროცესი, არის სხვა წანამძღვრები უფრო, ვიდრე ეს 1929 წელს იყო, ყოველ შემთხვევაში მე ასე მგონია. გერმანულ პოლიტიკაშიც, რუსულ პოლიტიკაშიც, მსოფლიო პოლიტიკაშიც კი ძალიან ეჭვიან ადამიანებს შეიძლება რაღაცა, ასე ვთქვათ, შთაბეჭდილებები გაუღვივდეთ, მაგრამ მოდით მაინც ჩავთვალოთ, რომ ეს ის არ არის, რაც 1929 თქვათ, რომ ეს არის უბრალოდ დამთხოვა. თქვათ, რომ უბრალოდ დამთხოვა. თუმცა მერკელის ვიზიტი დასრულდება და ალბათ უფრო შესაძლებელი გახდება საუბარი. შეიძლება 2 დღეში და 3 დღეში არა, მაგრამ გამოჩნდება. კი, რა თქმა უნდა, გამოჩნდება. მაგრამ მაინც მნიშვნელოვანია, რომ 2008 წლის 23 სექტემბერს გამოდის ჰაველი ინიციატივით, რომ აღინიშნოს ეს დღე. 2008 წლის სექტემბერი ეს ის დრო არის, როდესაც საქართველოს სულ ახლახან გადაიტანა. სულ რაღაც ერთი თვის დასრულებული იყო აქტიური ფაზა. ოკუპაციის საომარი ფაზა, ასე ვთქვათ, ოკუპაცია დღესაც გრძელდება და ძალიან ნიშანდობლივია მართლაც, რომ ევროპის შესანიშნავ მოქალაქემ ვაცლავ ჰაველმა, მე ასე წარვადგინე მას, მისი ინიციატივით აი ამ დღეს შეეძინა რაღაც სხვანაირი შინაარსი და ჩვენ დღეს შეგვიძლია ამაზე ვისაუბროთ ვრცლად და არა მარტო ჩვენ დააქვს, არამედ როგორც თქვენ უკვე აღნიშნეთ, მთელ ევროპაში აღინიშნება და კიდევ ერთხელ ხდება გახსენება იმ მოვლენებისა, რაც უძღვოდა წინ 39 წლის მოლოტოვ-რიბენტროპის პაქტს და წინ უძღვოდა არც თუ როგორ თქვა რბილად, არც თუ ძალიან ლამაზი მოვლენები, ხო? ეს იყო მიუხედავად შეთანხმება, რომელზეც გაიყვეს ევროპა, ტოტალიტარულმა გერმანიამ მიაღწია თავის პირველ მიზანს, დაიპყრო უსისხლოდ პრაქტიკულად ჩეხოსლოვაკია. ამით და მას არ შეხვდა არანაირი წინააღმდეგობა, მთავარი ეს არის. და დასავლეთის საერთოდ დუმდა. თუ შეიძლება ეთქოს ხელშეწყობაც ქონდა, რასაც ეძახდნენ, მე დაარქვეს წაქეზება აგრესიის, ხო?
სხვათა შორის ჩვენ ყურადღების მიღმა ცოტა გვჩება, რომ ჩეხოსლოვაკიასთან დაკავშირებით 38 წელს საბჭოთა კავშირსაც ჰქონდა სამოკავშირეო ვალდებულებები. საბჭოთა კავშირი არ იღებდა მონაწილეობას უშუალოდ მიუნხენის კონფერენციაში, მაგრამ მას წესით უნდა შეესრულებია თავისი სამოკავშირეო ვალდებულებები, თუმცა არ შეასრულა ჩეხოსლოვაკიასთან მიმართებით. პრაქტიკულად შეიძლება ითქვას, რომ როგორც ჩანს უკვე კულუარული რაღაცა შეთანხმებების წყება არსებობდა იმ მომენტიდან და ეს ყველაფერი მერე დაგვირგვინდა თუ შეიძლება ასე ითქვას ხელშეკრულებით პაქტით კი რომლითაც აღმოსავლეთ ევროპის გაყოფა მოხდა ნაცისტურ გერმანიასა და კომუნისტურ ერთი რამ მინდა კიდევ რადიომსმენელს გავახსენოთ, რომ ჩეხოსლოვაკიისა და პოლონეთის შემდეგ რუსეთმა ფინეთსაც დაადგა თვალი შეიძლება, მაგრამ იქ არ გამოვიდა ის, რაც გამოვიდა სხვაგან. კი, არ გამოვიდა, იმიტომ რომ ფინური საზოგადოება პირველ რიგში გაცილებით უფრო ორგანიზებული აღმოჩნდა. მან გაუწია ძალიან სერიოზული წინააღმდეგობა ფინელები როგორც ერთი დადგნენ თავიანთი სამშობლოს დასაცავად და მათ შეძლეს თავისი ქვეყნის გადარჩენა. მთლიანად არა. რუსეთმა მოახერხა, საბჭოთა რუსეთმა, საბჭოთა კავშირმა მაინც მოახერხა საკმაოდ ვრცელი ტერიტორიის მიტაცება, მაგრამ ფინეთი როგორც სახელმწიფო და როგორც დემოკრატია გადარჩა. და რამდენად მნიშვნელოვანია ეს თარიღი ალბათ პირველ რიგში მნიშვნელოვანია ბალტიის ქვეყნებისათვის, ბალტიის რესპუბლიკელებისთვის, რადგან ბალტიის და მოლდოვასაც მივამატებდი, იმიტომ რომ ბალტიის სამი დემოკრატია, მაშინაც დემოკრატია იყო და დღესაც და დღევანდელი მოლდოვა, ანუ ბესარაბია, იქცნენ სწორედ აი ამ გაყოფის მსხვერპლი როგორც სახელმწიფოები. თუმცა მინდა შევახსენო მსმენელსაც, რომ უკრაინისა და ბელორუსიის საკმაოდ ვრცელი ტერიტორიებიც იქნა გამოგლეჯილი მაშინდელი პოლონეთისგან და ინკორპორირებული საბჭოთა კავშირის ტერიტორიაში. დიახ. ლევან, აი ხა ერთი საკითხი, რომელიც ჩემი აზრით ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ჰაველი და მისი მეგობრები გამოვიდნენ ინიციატივით, რომ აღინიშნოს ეს დღე, არაერთი პარლამენტარისგან მათ წინააღმდეგობა შეხვდათ, მე ვნახე ოქმი ამ ინიციატივის შემდეგ რაც მოხდა უკვე პარლამენტში და ბევრი ამბობს, რომ ეს ანალოგია ნაციზმსა და კომუნიზმს შორის არასწორია. რომ შეცდომა ამ შემთხვევაში სტალინიზმსა და ნაციზმს შორის, რომ ეს არის აბსოლუტურად განსხვავებული მოვლენა და არ შეიძლება მათი შედარებაც კი. მე ამ გადაცემაში ერთხელ უკვე ვთქვი და გავახსენებ რადიომსმენელს, ვინც მაშინ მომისმინა, ბოდიშვიხთი უბრალოდ ბუდაპეშტში არის ტერორის მსხვერპლთა მუზეუმი და ჩემი უნგრელი მემარცხენე მეგობრები პროტესტს გამოთქვამენ ღიად დღემდე ამ მუზეუმის გახსნის მიმართ, იმიტომ რომ გახსოვთ ალბათ, რომ იმ ტერორის მუზეუმში გაერთიანებულია ეს ორი მოვლენა, ეს არის კომუნიზმი და ეს არის ნაციზმი. შეიძლება თუ არა, რამდენად სწორია ეს ანალოგია და ეთანხმებით თუ არა ამ ანალოგიას. ანალოგია უდაოდ არის, ეს არის ტოტალიტარული იდეოლოგიები, რომლებიც აბსოლუტურად გამორიცხავენ სახელმწიფო მმართველობაში ადამიანების მონაწილეობას, დემოკრატიულ საფუძველს მთლიანად უარყოფენ, ორივე იდეოლოგია. ორივე იდეოლოგია წარმოჩინდება როგორც ძალადობაზე დაფუძნებული, უბრალოდ ტოტალიტარიზმი კი არა, იცი რა იქ შენ ზედმეცნულ ლაპარაკობ არა. დათრგუნვა სახელმწიფოს ხელში არსებული ყველა ინსტრუმენტით, განსხვავებული აზრის, ფიზიკური განადგურება ადამიანების, სხვაგვარად მოაზროვნეების, ეთნიკური უმცირესობების, სექსუალური უმცირესობების, ნუ არ ვიცი, ძალიან ბევრი პარალელია, ძალიან ბევრი, იმდენად ბევრი, რომ ხშირად სხვა შორის ანტისემიტიზმს რაც ეხება 39 წელს შეიძლება ასე არ გამოვლენილა, ასე ვთქვათ, სტალინის ეპოქაში, მაგრამ ცოტა მოგვიანებით ჩვენ გვახსოვს ექიმთა საქმე და სხვა საქმეები, ანტისემიტიზმი ფაქტობრივად საბჭოთა პოლიტიკის ნაწილი გახდა. შემდეგ უკვე აწლეულების განმავლობაში
კავშირში ესეთი გავეშებული დაპირისპირება ისრაელის სახელმწიფოსთან, ხო, საბჭოთა კავშირის სწორედ შეიძლება აიხსნას სწორედ ესეთი. მიუხედავად ამისა, ფაქტია, რომ მოლოტოვ-რიბენტროპის პაქტი დაირღვა და ფაქტია, რომ დაიწყო მეორე მსოფლიო ომი, რომელსაც საბჭოთა კავშირში უწოდებენ დიდი სამამულო ომი. ალბათ შემთხვევითი არ არის, ხო? კორექტია, შეიძლება მეორე მსოფლიო ომი დაიწყო არა იმიტომ, რომ პაქტი დაირღვა. პაქტი იყო სწორედ პაქტის გამო დაიწყო მეორე მსოფლიო ომი. თუმცა საბჭოთა ასე ვთქვათ, მაშინდელი იდეოლოგები აღნიშნავდნენ, რომ გერმანიამ დაარღვია შეკრება. პაქტი 39 წლის იყო უკვე განაწილება. კი. ომი დაიწყო 1 სექტემბერს, ზუსტად ერთ კვირაში. სწორედ პაქტის საფუძველზე პაქტში იყო პოლონეთის გაყოფა ჩადებული და გერმანელებმა დაიწყეს სამხედრო მოქმედებები აღმოსავლეთში, უკაცრავად დასავლეთ საზღვარზე, პოლონეთის და აღმოსავლეთ საზღვარზე დაიწყო წითელმა არმიამ. თავდაუსხმელობა იყო თუ არა შედიოდა, არ ვიცი, იყო თუ არა ნაწილი პაქტისა. თავდაუსხმელობა იყო, რა თქმა უნდა, პაქტის ნაწილი. კი, მაგრამ დღეს ძალიან რთულია ამაზე შეიძლება ვინ დაარღვია, ხო, იმიტომ რომ ისტორიკოსებში არ არის ერთი აზრი, ნაწილი ისტორიკოსებისა შედარებით მცირე, მაგრამ საკმაოდ გავლენიანი ნაწილი მიიჩნევს, რომ გერმანიამ პრევენციული დარტყმა განახორციელა, იმიტომ რომ დასავლეთის საზღვრებზე საბჭოთა კავშირს ყავდა უკვე პირველი დარტყმისთვის გამზადებული 4 მილიონიანი არმია. სხვათა შორის საინტერესო არის, რომ ვთქვათ, იმ პერიოდის 30-იან წლების ვთქვათ, კინოს ისტორიას სწავლობდი მე და საინტერესოა, როგორ გაქრება 39 წელს ამ პაქტის შემდეგ, აი მე ერთი კვირის განმავლობაშიც კი სიტყვა ფაშიზმი ქართული მედიიდან, ქართული არა, მაპატე საბჭოთა მედიიდან მთლიანად გაქრა. საერთოდ აღარ ახსენებენ ამ სიტყვას, ნაციზმსაც არ ახსენებენ და ნუ მაგალითად პირიქით პაქტთან დაკავშირებით ეიზენშტეინს დიდ თეატრში უკვეთავენ ვაგნერის ოპერის დადგმას, მაგრამ როგორც კი შემდეგ ომი დაიწყება, მას ამ პროექტს ჩაუშლიან, ასე ვთქვათ, თუმცა ეს იყო სახელმწიფო პროექტი. ანუ ეს პერიოდი ცუდად არის შესწავლილი, ძალიან საინტერესოა, როგორ ხდება ესე იგი პროგერმანული, შეიძლება ასე ითქვას, საბჭოთა მედია. იგივე სარკისებურად იგივე ხდება გერმანულ მედიაშიც. ანუ წყდება საუბარი ბოლშევიკებზე, ევროპის დამაქცევრებზე და იწყება საბჭოთა რეჟიმის ქებადიდება. სწორედ ეს 2 წელი, 39 წლის აგვისტოდან 51 წლის ივნისამდე, ზუსტად სარკისებურად იგივე სიტუაცია გერმანულ მედიაშიც. ეს ალბათ ნუ ძირითადი აქცენტი კეთდება ანტიიმპერიალისტური ალბათ ასე ამბობენ, ხო, ანტიდასავლური შრომელების პროლეტარი ორი ძალიან მნიშვნელოვანია გავიხსენოთ, რომ ნაცისტური პარტიას ფორმალურად იდეოლოგიურ საფუძვლად ჰქონდა აღებული სოციალიზმი. ნაციონალ-სოციალისტური მუშათა პარტია ერქვა იმ პარტიას. და ფერმა ალბათ არ იცის, რომ ჰიტლერმა 1 მაისის აღნიშნა კიდეც ეს დღესასწაული და თვითონ მონაწილეობდა მშრომელთა 33 წლამდე და 33 წლამდე გერმანელი კომუნისტები ტელმანის ხელმძღვანელობით და ნაცისტები ძალიან ხშირად, ყოველთვის არა, მაგრამ ძალიან ხშირად ატარებდნენ ერთობლივ პროფკავშირულ, ხო, საგაფიცო აქციებს, 1 მაისობებს ერთად აღნიშნავდნენ, იგუგლება და შეგიძლიათ ნახოთ. კი. დავაიც რომ დაუბრუნდეთ, ასე ვთქვათ, იმ თემას, რითიც დავიწყეთ ჩვენი გადაცემა ბოლოში, რატომ არის მნიშვნელოვანი ამ თარიღის აღნიშვნა უკვე დღეს. არის თუ არა საშიშროება, შეიძლება ასე ითქვას, რომ ორი ძალა, აი ულტრამემარჯვენე ძალები, ევროპის ნაციონალისტური ძალები და ნუ ფაქტიურად უკვე საშიშროება კი არა, რეალურად ასეც ხდება პუტინის რეჟიმი, მათ იპოვონ საერთო და გაერთიანდნენ. კი, რა თქმა უნდა. ორ ფაქტორს ესე იგი მივაქცევდით თქვენ ყურადღებას, რატომ ამ მნიშვნელოვანი მართლაც ამ დღის აღნიშვნა. პირველი ვაცლავ ჰაველის მოტივაციაც სწორედ იმასთან დაკავშირებით, რომ ეს დღე აღნიშნულიყო, უკავშირდებოდა იმას, რომ კომუნიზმი როგორც კაცობრიობის წინააღმდეგ მიმართული ბოროტება ნაციზმისგან განსხვავებით მე-20 საუკუნეში არ გასამართლებულა.
ну ასე მოხდა, გამარჯვებულ ბანაკში აღმოჩნდა საბჭოთა კავშირი და კომუნიზმზე ნიურნბერგის პროცესის მაგვარი პროცესი არ განხორციელებულა, თუმცა დაახლოებით 5 ჯერ უფრო მეტი ადამიანის სიცოცხლე აქვს რეპრესიების შედეგად კომუნისტურ სისტემა შეწირული, ვიდრე თავის დროზე ნაცისტებს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს გვახსოვდეს, ყველა ეს მსხვერპლი გავიხსენოთ და ასე ვთქვათ, ეს პარალელი ყოველთვის იყოს ჩვენს გონებაში. მეორე, არსებობს თუ არა საშიშროება, რა თქმა უნდა არსებობს ეს საშიშროება. ჩვენ ამ საშიშროებას ხედავთ ტერაქტებში პირველ რიგში, რომელიც ხორციელდება დღესაც, რომელსაც ახორციელებენ ულტრამემარჯვენეები, რომელსაც ახორციელებენ ულტრამემარცხენეები და იმ ურთიერთ სიმპათიებში, რომლებიც უცნაურად, როგორც 1929 წელს მოხდა, ხო? იხლართება ამ ერთის შეხედვით თითქოს და სხვადასხვა პოლუზე მდგარ იდეოლოგიებს შორის, ხო? როდესაც ისინი შესანიშნავად უგებენ ერთმანეთს, მაშინ როდესაც საქმე ეხება ადამიანის უფლებების შელახვას, როდესაც ლაპარაკია განსაკუთრებით აზრის გამოხატვის თავისუფლების წინააღმდეგ მიმართულ აქციებზე და ასე შემდეგ. იმიტომ რომ მათ კიდე ყავთ საერთო მტერი, ეს არის როგორც ამომენ ამერიკული იმპერიალიზმი და მე ხშირად მეჩვენება რომ ეს არის აი ზუსტად აი 1919 წლის ანტისემიტიზმის ჩანაცვლება გარკვეული თვალსაზრისით. კი, ამერიკულ იმპერიალიზმს ეძახიან, ხო, ამას ეძახიან, ასე ვთქვათ, ცოტა უფრო დაბალი IQ-ს მქონე ადამიანები, ცოტა უფრო მაღალი IQ-ს მქონე ადამიანები იმ ბანაკებიდან ამას უწოდებენ ლიბერალურ დემოკრატიას. ღიად ამბობენ, რომ მათი სამიზნე არის ლიბერალური დემოკრატია და ყველა ის ფასეულობა, რომელსაც ეს სისტემა საზოგადოებრივი თანაცხოვრებისა ატარებს. ძალიან ღიად, დაუფარავად და რაც ყველაზე უფრო კიდევ ერთხელ ვიმეორებ, უნდა გვახსოვდეს, რომ ეს ადამიანები ძალიან იოლად კონტაქტობენ ერთმანეთში, ძალიან იოლად კორპორირდებიან, სწორედ აი ესეთი მიზნების მისაღწევად. ამიტომ არის რომ ეჭვიანი ხალხი არსებობს და ეჭვიანი უნდა არსებობდეს, მაგრამ იმედია რომ არ გამართლება მათი ეჭვები, მე ისევ მერკელის ვიზიტზე ვსაუბრობ და იმედია რომ მერკელის ვიზიტთან დაკავშირებით არაფერი ცუდი არ ხდება. კეთილი. ძალიან დიდი მადლობა. უნდა დავასრულო გადაცემა. ლევან გახელაძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი და ჩვენ ავღნიშნეთ ვისაუბრეთ 23 აგვისტოს მნიშვნელობაზე, 23 აგვისტო ევროპაში ნაციზმისა და სტალინიზმის მსხვერპლთა ხსოვნის დღე გახლავთ, ამ დღეს აღნიშნავენ ევროპაში. სრულდება გადაცემა. მე ვარ გოგი გვახარია და მიმყავდა გადაცემა საუბარი თავისუფლებაზე. ლევან გვარამაძე იყო დღევანდელი გადაცემის ხმის რეჟისორი. ნახვამდის.